ეს არის ახალი სამზე დავრუნდით პირდაპირ ეთერში ცოტა ხნის წინ მიხელ სააკაშვილი ლოპოტას ხეობაში ვერტმფრენით ჩავიდა ამის შემდეგ უკვე ის ესკორტით სოფელ ლაფარყურში ჩავიდა და ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა გავრცელებული ინფორმაციით ამ შეხვედრას ასევე ესწრებოდა ის ხუთი ახალგაზრდაც რომლებიც რამდენიმე დღის წინ ოფიციალური ცნობით შეარაღებულმა დაჯგუფებამ გაიტაცა უფრო კონკრეტულად ამ შეხვედრის შესახებ ინფორმაციას ჩვენი კორესპონდენტი იმედა დარსალია მოგვაწვდის რომელიც ლაფარყურში იმყოფება იმედა თუ არის შენთვის ცნობილი რაზე ესაუბრა მიხელ სააკაშვილი ადგილობრივ პრეზიდენტ სააკაშვილის ვერტმფრენი დაახლოებით 1 საათი წინ დაჯდა ლოპოტას ხეობაში მან რამდენიმე წუთი დაყო და შემდეგ უკვე ადგილობრივი საჯარო სკოლის ტერიტორიაზე ადგილობრივებს შეხვდა მათ შორის იყო ის ხუთი ახალგაზრდა რომლებიც გატაცებულები იყვნენ შეხვდით გითხრა ჩვენი გასაჭირი რა უნდა და რა გჭირდა როგორ ვიყავით რა მდგომარეობა გავიარეთ ამ 4-5 დღის გამანძილზე როგორ ცხოვრობდით რა მდგომარეობა საერთო სოფელ ლაფარყურში და ესე რა ვიცი აბა ანუ თქვენი აზები მოისმინა სხვა არაფერი თვითონ რა მოისმინა და თვითონ დაპირებებს მოგცა რომ აუცილებლად გზა გვაქვს ძალიან გჭირდება გზა და აუცილებლად გერდება გზა კონკრეტულად ამ მოვლენებთან დაკავშირებით. კი, აი ამ მოვლენებთან დაკავშირებით თქვა რომ გეშინიათ ჩვენ თქვენ გვერდში მდგევართ და ვერ გამედავს რომ აი თემსაკეთ ვინმე გადმოგდეს. ინფორმაცია არ მოგაწოდოთ ამ მდგომარეობა ახლა. სიმშვიდე არის უბრალოდ არავითარი არაფერი არ იქნება ნუ გეშინიათ. ის 500 ახალგაზრდა თუ იყო პრეზიდენტთან. იქ არის, იქ იყვნენ, ნახა თვითონ პრეზიდენტი, გაისაუბრა და გაიცნო ეს ახალგაზრდები. არ მეც მოდახმარ. ვერაფერი გავი 10 სიტყვა თქვა გატრილა ძაღლი. პრეზიდენტ სააკაშვილი ჟურნალისტებთან კომენტარი არ გაუკეთებია ისე დატოვა ტერიტორია დაახლოებით 10 წუთის შემდეგ. გმადლობთ იმედა ეს იყო იმედა დარსალია და პირდაპირ ჩართვა თელავის რაიონი.